Კონდიდის მიტროპოლიტი პეტრე ცაავა ილია მეორე სინოდის მღვდელმთავრებსა და 9 მარტს გამართული სინოდის ხდომის მდივანს მიტროპოლიტ ჩიოს მიმართვას უგზავნის. მეუფე წერს, რომ ციანიდის საქმის შემდეგ დანიშნულს ხდომაზე მხოლოდ მისი საკითხის განხილვა და დაკავებული მამაოს მიერ გაგზავნილი წერილის წაკითხვაზე უარის თქმა მისთვის წარმოუდგენელი იყო, ისევე როგორც მის მიმართ გამოტანილი გადაწყვეტილება. მიმართვაში ასევე ნათქვამია, რომ მეუფე აპირებს ყველა ცრუ ბრალდებას უპასუხოს. Წარმოუდგენელი და მოულოდნელი იყო, რომ სინოდის ხდომა ისე ჩაივლი და აქცენტი მხოლოდ ჩემი უღირსებისთვის ესოდენ მკაცრი და უსამართლო განჩინების გამოცხადები დასრულდებოდა. Ნუ თუ დღემდე ეკლესიის დისკრედიტაციის მძიმე ფაქტები არ გვაქვს, ან ჩემგან არ ქსმენია სინოდის ხდომაზე, ან ჩემს წინააღმდეგ დაწყებული და დაუსაბუთებელი ცილისწამებები ბრალდების სახით თქვენთვის ეკლესიის დისკრედიტაციას არ ნიშნავს. Წარმოუდგენელია სინოდის ხდომა, რომელიც ესოდენ სკანდალური ციანიდის საქმის შემდეგ იქნა ჩანიშნული და ამ განსაცდელზე და არც ამ განსაცდელის გამომწვევ მიზეზებზე არ გამოიკვეთა განსაკუთრებული ინტერესი, ხოლო მამაოს მიერ საპყრობილიდან გამოგზავნილი წერილის წაკითხვა და მოსმენაც არ ჩათვალეთ აუცილებლად, რადგან წინასწარ თითქოს დაკვეთი დაწერილი წინადადებებით შემოიფარგლე და სრული ნდობა გამოუცხადეთ გამოძიებას, რომელშიც როგორც მე სინოდის წევრი არ გეთანხმებით. Ეკლესიის დისკრედიტაციას რომ ემსახურებოდა ჩემი გამოსვლა, ეს სრული ცილისწამებაა, რასაც სიმდაბლით ვღებულობ და ვიტოვებ მღვდელმთავრულ ვალდებულებას. Პასუხი გავცე ყველა ცრუ ბრალდებას. გთხოვთ მომიტევოთ ჩემი კადნიერებისათვის და ვითხოვთ თქვენს მღვდელმთავრულ ლოცვა კურთხევას და ვიმედოვნებ თქვენს მართკვეთელობას. Sinodis khdoma tsianidis sakmis gakhmaurobis shemdeg 9 marts chatarda mghdelmtavrebma daadgines rom amkhnis ganmalobashi meupe petres mier gaketebuli ganchadebebi eklesiis diskreditatsiisken iqo mimartuli amito mas sapatriarkhos televiziis khamtsvonelis posti chamoartves.